მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. უბრალოდ საღამომშვიდობისა. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ორაკულის გაშლა. დღის პროგნოზე. როგორი დღე გექნებათ? ხუთშაბათი დღე. ნახოთება. როგორი დღე იქნება თქვენთან მიმართებაში? ხუთშაბათი დღე. სხვადასხვა სფეროებში. პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი. ნახოთება, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანს ხუთშაბათი დღისთვის. ხუთშაბათი დღისთვის ორაკული გაიშლება ორ ვარიანტად. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი ინფორმაციები. პროგნოზები, დღის პროგნოზები. თქვენ ამ პროგნოზებით, ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. პირველი ვარიანტისთვის, ზოგადად, როგორ ხედავს ხუთშაბათ დღეს თქვენთვის? პირველი ვარიანტისთვის, ნახოთება ზოგადად. ხუთშაბათი დღე. ეს არის რვიანის კვერთხები. რაღაცა პროცესი არის გაჩერებული. არც იქით, არც აქეთ. ნახოთება. რა უნდა იყოს ეს? რომელ სფეროში ხდება ეს? პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ჯანმრთელობის მიმართულებით თუ ჩანაფიქრი? ნახოთ. თითქოს რაღაცა გიშლით ხელს, რომ წინ წახვიდეთ, გესმით? რაღაცა გიშლით ხელს. მოდით ნახოთ. პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ხუთშაბათი დღისთვის ორაკული თქვენს პირად ურთიერთობას პირველი ვარიანტისთვის? უფ, ეს რა არის? შვიდიანის კვერთხები ამოვიდა აქ. თქვენი ძალის ხმევა ჩანს, რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნოთ, მაგრამ ყველაფერი ისე არ არის, როგორც თქვენ გინდათ. მოიაზრებოდა ეს ურთიერთობა რაღაც, თითქოს ოჯახი უნდა შექმნილიყო, მაგრამ შეიცვალა რაღაცა სიტუაცია. მინდა გითხრათ, რომ კარგად არიცნობდით თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას და შეცდომები გაქვთ დაშვებული. აი ნახეთ, ამოვიდა სამი არკანი, სამივე ამოვიდა კვერთხები. ამ შემთხვევაში კი ეს არის კვერთხების მეფე და თან ექვსიანი მატერიალური ინტერესები, ხორციელი ინტერესები, უფრო წინაპლანზე არის წამოწეული რაღაცა ისეთი ძალიან ფიზიკურ დონეზე სურვილები. აქ არ არის მენტალური ინტერესი, აქ არ არის. მენტალური რომ ყოფილიყო, ხო, აი სულიერ დონეზე რომ ყოფილიყო სიყვარული, მაშინ უფრო სხვანაირად იქნებოდა, მაშინ ეს არ იქნებოდა, გესმით? რღვევა არ იქნებოდა ამ ურთიერთობის. აი ასეთი მწარე რღვევა არის ხოლმე მაშინ, როცა ხორციელი სურვილია ქალსა და მამაკაც შორის და მენტალური ნაკლებად. ყოველ შემთხვევაში ერთის მხრიდან მაინც. ხო, ნახოთ აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ხუთშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ორაკული? ამაზე არის საუბრები. თითქოს რაღაც იმედი გაქვთ, რაღაცა გრძელვადიანი, რაღაც ესეთი მოლოდინის რეჟიმში ხართ, ლაპარაკია, საუბრებია. აი ნახეთ, ეს არის შვიდიანის მონეტები, საუბარია კიდევ ამ ურთიერთობაზე. აბა ვნახოთ პერსპექტივა, ვნახოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა და გადავიდეთ სხვა თემაზე. პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. ეს ურთიერთობა უკვე მოიაზრება როგორც წარსული. თქვენ უკვე გეცოდინებათ უკვე ამის შესახებ. ესე იგი, როგორც ხედავთ, ეს არის საჯარო გაშლა და ვიღაცა, რომელიღაცა ადამიანის, კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია მომაწოდა მე ტარომ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვინც ახლა მე მიყურებთ. იმიტომ რომ ეს ცოტა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია იყო, რომ რა თქმა უნდა ყველაზე არ რეზონირდებოდა. ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ბევრზე არ რეზონირდებოდა. მოკლედ, აი ასე, ეს იყო კონკრეტული ვიღაცის ინფორმაცია. მოდით ნახოთ ახლა პირველი ვარიანტისთვის: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, ახალი საქმიანობა. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ორაკული, როგორ ხედავს ამ საკითხს.
პირველი ვარიანტისთვის. Пират ურთიერთობაში ასეთი მდგომარეობა გაქვთ ეხლა ამ ეტაპზე. Მომავალზე არ მისაუბრია, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა და ჩვენ ვსაუბრობთ მარტო ერთ დღეზე, ხუთშაბათი დღის გადასახედიდან, როგორ დაინახა, როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას. Აი ეს გვაინტერესებს. Შემდეგ ვნახოთ აბა. Შემდეგ ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Нахот, როგორ ჩანს, აქ ჩანს თქვენი ფიქრები. Первый вариант есть თქვენი ფიქრები, რაღაცა სახელმწიფო სტრუქტურა, ან ოჯახი, ან სახლი, ან უძრავი ქონების ყიდვაც შეიძლება, გესმით? Უძრავი ქონების ყიდვა. Да, თქვენი რაღაც აი გამარჯვება, ნახეთ კაროლის გული ჩანს, ხო? ეს არის თასების მეფე. რაღაც ემოციური კმაყოფილება ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით თქვენი. Მაგრამ ამავე დროს წარსულთან წარსულის რაღაც სევდა გაქვთ, რაღაც თითქოს აი ესეთი. Რაღაცა მთავრდება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ჩანხართ მარტო. Марто, ай, როიწყენ, ай ამ ფინანსები გახალისებთ თქვენ. Ფინანსები, თქვენი კარიერა, თქვენი საქმიანობა მიდის კარგად. სხვა შემთხვევაში თქვენ პირადი ცხოვრება თქვენი არ არის, მარტო გრძნობთ თავს. Имитор ეს არის ხრიანის მონეტები, სადაც ადამიანი მოიაზრება როგორც ფინანსურად ძლიერი, მაგრამ ასე ვთქვათ მარტოსული, მისი პირადი ცხოვრება არ არის. Хо, ეს იყო პირველი ვარიანტის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ. ჯანმრთელობა ვნახოთ. ჯანმრთელობა თქვენი პირველი ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა. Тузис квертхები, энергия, мхнеობა, ხალისი, 7-იანის მონეტები. 7-იანის მონეტები, ეს არის ცოტა ემოციური ფიქრები, ცოტა ემოციებისთვის საჭიროა დამაწყნარებელი, დამამშვიდებელი მიიღოთ და ამოვიდა 7-იანის квертхები, 7-იანის квертхები. აქ შეიძლება ენერგიების დანაკარგთანაც კონდეთ საქმე, ენერგიებს გაუფრთხილდით. Чему карго, თქვენს აზრებს გაუფრთხილდით, თქვენი აზრები აკონტროლეთ და ეცადეთ რომ პოზიტიურად იფიქროთ, პოზიტიურად განიმსჯავროთ რაღაცა საკითხების მიმართ პოზიტიურად. Именно რომ ჩვენი დაავადებების 98% ну 90% კარგით ასე ვთქვათ, იბადება ჩვენს ცნობიერებაში, ჩვენს აზროვნებაში. რაზეც ვფიქრობთ, აი ესეთ დაავადებებს ვიბევებთ. Организмში. Амитом განიმშვალით ძალიან დადებითად პოზიტიურად, რომ ორგანიზმის იმუნიტეტი იყოს გაძლიერებული და შესაბამისად არ მოგვეკარება დაავადება. Იმუნიტეტი ჯავშანი, ჯავშანი ბიოველის სახით იქნება ჯანმრთელი სახი და ერთიანი. Შემდეგ თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღის დღისთვის, აბა თქვენი ჩანაფიქრი, როგორ გამოიყურება თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათ დღეს? Რაღაცა ინფორმაცია თითქოს გაგახარებთ, მაგრამ მის მიღმა არ არის რაღაც ისეთი გულწრფელობა, ამიტომ ფრთხილად იყავით. აი ხუთშაბათი დღის ინფორმაცია არ არის გულწრფელობა. ვიღაცა პიროვნების მხრიდან ძალიან ისეთი დიპლომატიური მიდგომა, ეს პიროვნება მოქმედებს თავისი ინტერესებით და ფრთხილად იყავით. მეორე არგანიც ასეთი ამოვიდა ხუთშაბათ დღესთან დაკავშირებით. ხუთშაბათ დღესთან დაკავშირებით ამოვიდა მესამე არგანიც. ეს არის თითქოს რაღაცა გადაწყდება, თითქოს რაღაცას დაინახავთ თქვენი თვალით, რაღაცა სიტუაციის წინაშე დადგებით. რაღაცისგან განცალკევება, რაღაცისგან, აი სხვადასხვა გზით თქვენ, აი თქვენგან რომ გავა რაღაცა საქმე.
თქვენგან გავა რაღაცა საქმე და ეს საქმე იქნება, იცით, თქვენი სიმძიმე. აი თითქოს იგრძნობთ, რომ აი ტვირთი მოგეხსნათ. აი ესეთი რაღაცა იქნება. შეიძლება ხუთშაბათ დღეს თქვენ ეს გეტკინოთ სულიერად, მაგრამ მერე და მერე დაფიქრდებით და მიხვდებით, რომ ეს ყველაფერი მოხდა თქვენ სასარგებლოდ. და თქვენს გადასარჩენად. Каргит, ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ახლა მეორე ვარიანტი, ხუთშაბათი დღის პროგნოზი. ხუთშაბათი დღის პროგნოზი. ვნახოთ, აბა ზოგადად როგორ ხედავს ხუთშაბათ დღეს მეორე ვარიანტისთვის. აბა ვნახოთ. ხუთშაბათი დღისთვის ასეთი ინფორმაცია: სინათლე ჩანს, სანთელი ჩანს, ცეცხლის ალი, რომელიც ყველანაირ ნეგატიურ ენერგიას წვავს და ანადგურებს, და ეს ინფორმაცია გაჟღერდება ხუთშაბათ დღეს, რომელიც თქვენ ძალიან გაგიხარდებათ, გესმით, ძალიან. აი ნახეთ, ათიანის მონეტები ჩანს. ეს მოიაზრება რაღაც თითქოს მემკვიდრეობის გადმოცემა, რაღაც ახალი საქმის წამოწყება, აი რაღაცის მიღება, რაღაცას ღებულობთ, რაც თქვენ მხოლოდ აი წამოგწევთ წინ, გესმით, გაგაძლიერებთ, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. შეიძლება უძრავი ქონების ყიდვაც. ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის, პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ხუთშაბათ დღეს პირად ურთიერთობას. პირად ურთიერთობას როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის. აჰა, ამოვიდა ესეთი არკანი, ეს არის შვიდიანის ხმლები, სადაც ძალიან ისეთი მტკივნეული ინფორმაცია გაჟღერდება თქვენ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომელიც არ გესიამოვნებათ. ეს ურთიერთობა მოიაზრება, აი ნახეთ, ქალბატონისგან მოდის. ეს არის კვერთხების დედოფალი, სხვათაშორის მაგიური ქალბატონი. ტაროში, დასტაში ეს არის მაგიური ქალბატონი, რომელიც აი ესე გველივით ეხვევა მამაკაცს და შეუძლია მოახშოს აი თავის გრძნობებში და ძალიან ძნელი ამ ქალისგან თავის დაღწევა. შემდეგ პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის მოიაზრებოდა, აი ნახეთ, თქვენს თვალწინ ვიღებ ამ არკანებს, არ ვიცი, მე ცოტა ხნის წინ ვესაუბრე ადამიანს, ზუსტად ანალოგიური ინფორმაცია ამოვიდა მასთან და შეიძლება რაღაც ინერციით მოდის კიდევ ის ინფორმაცია, არ ვიცი, აი ვერაფერს ვეღარ ვამბობ, რაღაც ძალიან გავს მის ისტორიას. ესე იგი, ურთიერთობა, რომელიც მოიაზრებოდა რაღაც ოჯახის შექმნასთან, მაგრამ ყველაფერი ისე არ მოხდა, როგორც მას უნდოდა. აქ ჰქონდა ადგილი რაღაც ვერაგობას ქალბატონის მხრიდან, ძალიან ისეთ დაფარულ აზრებს, დაფარულ მიზნებს და დაფარულ ზრახვებს. და ვნახოთ, აბა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თუ არსებობს. არა, ჩემო კარგო, აქ არ არსებობს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ეს არის დასასრული. ნუ აქ ესეთი არკანი ამოვიდა სამწუხაროდ. ეხლა ეს ყველაზე არ რეზონირდება, რა თქმა უნდა, გული არ გაგისკდეთ ეხლა ამის დანახვაზე. ეს კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია მომაწოდა მე ტარომ, კონკრეტული, და ის კონკრეტული ადამიანები მიხვდებიან, ვიზედაც ვსაუბრობ, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მოდით ეხლა ეს ავიღოთ, არ გვინდა ამის ყურება. და შემდეგ გადავიდეთ კარიერა, ბიზნეს, ფინანსებზე მეორე ვარიანტისთვის. ნახოთ, აბა ადამიანებს, რომელთაც არ წყალობთ ბედი პირად ურთიერთობაში, სამაგიეროდ კარგად არიან ფინანსურად, რო ვაკვირდები. პირველ ვარიანტშიც ესე ამოვიდა. აბა ნახოთ მეორე ვარიანტის კარიერა, ბიზნეს, ფინანსების ფინანსური შემოსავალი, სამსახურის დაწყება. ვნახოთ აბა, ეს არის რაღაცა წარსულიდან გამოსვლა, რაღაცა დრომოჭმული წარსული. ვნახოთ და ახალი, აი ხო გეუნებით, რაღაცა მემკვიდრეობას იღებთ თითქოს, რაღაც ისეთი რაღაც მოდის, აი დიდი ფინანსური უძრავი ქონება თუ რაღაც, აი ამასთან არის დაკავშირებული, სინათლესთან, აი ეს საბუთები, რაღაცა წიგნი, რომელიც ამ ინფორმაციას ინახავს. ეს არის ინფორმაცია, რომელიც არის საგვარეულო ქონების გადმოცემასავით, აი რაღაც თითქოს უძრავი ქონება, რაღაც უძრავი სახლის შეძენა, ძითევი თუ რაღაც ამდაგვარი რა.
ამ და გვარი რაღაც მოიაზრება. 10-იანის მონეტებია. 10-იანის მონეტები თქვენი ენერგია ჩანს. ხო ხედავთ, ესე იგი, რამდენადაც თქვენ არ გიმართლებთ პირად ურთიერთობაში, იმდენად ძლიერი ხართ ფინანსებში. აი, ეს რაღაც დაბალანსება ხდება სამყაროში. ასე რომ არ იყოს, მოკლედ შეიძლება გაგიჟდეს ადამიანი, ხო ესეა. აი, ეს თქვენ თითქოს აი გახალისებთ რაღაცნაირად ეს ფინანსური კეთილდღეობა. Да, упро гададихарт ай ам сва сафикралзе, ай ам рагац кетилдгеобис сафикралзе. А, хо, ай эс рат шехеба თქვენს ფინანსურ მდგომარეობას ხუთშაბათი დღისთვის. Ай ასეთი რაღაცა მოსაოდნელი და ასე ხედავთ თქვენ ორაკული. Შემდეგ ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა ხუთშაბათი დღისთვის, გადასარევი ჯანმრთელობა, მხნეობა, ენერგია, ყველაფერი კარგად. ნახეთ, გადასარევი. კიდევ გეუბნებით სტიმულს გაძლევთ თქვენ ფინანსები. რაღაც ისეთი სტიმული გაქვთ, ისეთი იმედი გაქვთ, რაღაც გეგმები გაქვთ, რაღაც მიზნები გაქვთ. აი ეს ფინანსებთან დაკავშირებით სამიანი ეს საკრალური ციფრი, ხელის შეწყობა, ოქროს გასაღები თქვენს ხელთა. თქვენს წინაშია ისა ახალი გზა, სინათლე. მოკლედ ძალიან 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 წარმატებული ხართ თქვენ ფინანსურად. აი ესე ამოვიდა თქვენს თვალწინ, ვიღებ ამ არგანებს და ესეთი ინფორმაცია ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის. ეხლა მოდით ნახოთ ჩვენ ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ, ხო? მოდით ნახოთ ჩანაფიქრი ხუთშაბათი დღისთვის. ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი. ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი. ვამნახოთ ხუთშაბათი დღის ჩანაფიქრი ასეთია. რვიანის ხმლები. რვიანის ხმლები, ეს არის მოიაზრება ტაროში, როგორც ერთი სხრივ არ იცით როგორ მოიქცეთ, მაგრამ ლენორმანში ყველაფერი ძალიან კარგად არის. ლენორმანში თითქოს რაღაც საზოგადოების თანადგომა გაქვთ, სოციუმშიც კარგად ხართ, ოჯახის წევრებიც კარგად არიან თქვენს მიმართ, მეგობრები, ძმაკაცები, დაქალები, რაღაც აი ესე ხალხი თქვენს მიმართ არიან ძალიან პოზიტიურად, ძალიან დადებითად განწყობილი. და მაინც ნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი ხუთშაბათ დღეს, როგორ გამოიყურება თქვენ ამ ჩანაფიქრში. თქვენ ამ ჩანაფიქრში რომ არა აი სპირადი საკითხები, რაც დაკავშირებულია რა ქვია, აი ამ ქალბატონთან, თქვენ ყველაფერი კარგად გაქვთ. აი ცოტა არ იყოს ეს არის, აი ეს როგორც ნეგატიური ელფერი დაკრავს აი ამ ხუთშაბათ დღეს. ამოვიდა სამი ხმლები, სამივე არკანი ეს არის ხმლები. ხმლები კი არის სიტუაცია, გონება, აზროვნება. სიტუაცია, გონება და აზროვნება, ეს არის ნერვიული, ემოციური ფაქტორები. ემოციური. თქვენ ცხოვრებაში არის ცვლილებების პერიოდი, მიგრაციაც არ არის გამორიცხული, რომ დროებით, იმიტომ რომ რაღაცა გული გადააყოლოთ თუ რაღაც, არ ვიცი, გახალისდეთ, შეიძლება ქალაქიდან გახვიდეთ, ან რაღაც პიკნიკი მოაწყოთ, ან რაღაცა. მოკლედ რაღაცას აკეთებთ თქვენ, რომ აი რაღაც გზა ჩანს. პატარა გზა, შეიძლება დიდი გზაც. რომ რაღაც აი ესეთი განტვირთვა მოახდინოთ ხუთშაბათ დღეს. ან შეიძლება ეს ხუთშაბათ დღესაც ცდება. მოკლედ აი რაღაც აი ამ დღეებში. და ვნახოთ აბა ამ დღეებში ხუთშაბათ დღეს თქვენი განწყობა. თქვენი განწყობა, თქვენ გახალისებთ ფინანსები, ჩემო კარგო. ფინანსები გახალისებთ. რომ არა ფინანსები, თქვენ ძალიან დეპრესიულად იქნებოდით. იმიტომ რომ აი სამივე არკანი ეს არის ხმლები და ცოტა არ იყოს დამძიმებული ჩანხართ ემოციურად და აი ეს გახალისებთ. ეს არის მონეტების მეფე, შემდგარი პიროვნება, რომელმაც იცის თავისი საქმე და თავისი ფინანსური შემოსავლები და ძალიან კარგად მისდის საქმე, მინდა გითხრათ. როგორც ზღვაში მრავლდება თევზი, რაღაც აი ისეთი ეგრეგორია კი არა და ისე ეწყობა ამ ადამიანს ხელი ფინანსურად. ხო, აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. ეს იყო საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო, ორ ვარიანტად.
ვისაც მოესურვა პერსონალურად დაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ტელეფონის ნომერი, აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება. Უფრო ზუსტ ინფორმაციების მიღება თქვენ შეგიძლიათ უშუალოდ დამიკავშირდით, დამირეკეთ ტელეფონის ნომერზე 599-577-343. გავისაუბროთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი. თქვენი შეკითხვები იქნება და ამ შეკითხვებზე, ამ კონკრეტულ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს ტაროსგან ან ორაკულისგან, რომელსაც აირჩევთ. თქვენს წინაშე იყო ლენორმანი და ლენორმანმა მოგაწოდა თქვენ ხუთშაბათი დღის პროგნოზი ორ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებული ხუთშაბათი დღე ქონოდეთ. წარმატებული და ბედნიერების მომტანი ხუთშაბათი დღე. მომავალ შეხვედრამდე.